ეს ნახევრად ავტომატური ღი. ცალი ხელისწოლით რომ შეიძლება სადმე წაიყოს და მეგობარს თავში გაარტყათ ან ეგეთი რაღაცა მოხდეს, ან ვინმე შეიწიროთ. ასე რომ არ გირჩევთ მაგის გაკეთებას. პლასმასი კელტეკის აქვს, ანუ რაღაცნაირი პლასმასია, ყველა კელტეკს აი ესეთი ტარი აქვს თითქმის რა. კარგი, ხელში სასიამოვნოდ მოდის, აი მთელ სიგრძეზე პიკატინის თამასა უყენია. წინა და უკანა ასაწევი სამიზნეები აქვს, აი გავხედავ თვითონ იარაღს. რო გითხრათ რომ მაგარი მოსახერხებელი და სამიზნებელია, მეთქი არ არის ეგეთი მოსახერხებელი, მაგრამ დამუღამება უნდა. სამიზნე დიოპტრული აქვს, ანუ წინ არის ჩხირი, უკან არის ეგეთი რგოლი. რგოლში ჩხირი უნდა ჩასვათ ჩუღაში და ისე ესროლოთ. დიოპტრულ სამიზნის სროლას დამუღამება უნდა. არა მაგას ადვილად მიაღწევთ. აი ესეთი რამე უყენია, აი აქ.